ალბათ შეამჩნიეთ, რომ ბოლო დროს ყველაზე მეტ დროს გარეთ ვატარებთ დარბაზში. მეც ეგრე ვარ. ამიტომ დამეთანხმებით, რომ დარბაზში უნდა გვეცვას კომფორტული, ლამაზი და რაც მთავარია ხარისხიანი სპორტული ტანსაცმელი. დღეს გადავწყვიტე გაჩვენოთ ჩემი საყვარელი ბრენდის ტანსაცმელი, მე რაც მაქვს, თან დამეხმარეთ ავირჩიოთ ყველაზე მაგარი რომელიც არის. პირველი არის იასამნისფერი თუ შინდისფერი ელასტიკი და ზედა. ამას მე შევუხამე ერთმანეთს, იყო ცალ-ცალკე. ძალიან მიყვარს ეს ელასტიკი, იმიტომ რომ პირველ რიგში არის მაღალწელიანი, ჩემთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და სიგრძე, აი აქ მაქვს გრძელი. ჩემი სიმაღლის გამო ყველაზე დიდი პრობლემა მაქვს. ძალიან რთულია ვიპოვო ქვედა ტანსაცმელი, რომ სიგრძე მქონდეს კარგად. მეორე არის ეგეთი ჭრელი კოსტიუმი, სხვათა შორის ერთადერთი კოსტიუმი მაქვს ეგეთი ფერადი ჩემ კოლექციაში. ამას ვიყენებ ხოლმე ზამთარში, ზამთარში ძალიან კომფორტულია შორტებით ვარჯიში, რაც არ უნდა მითხრათ. და აუცილებლად უნდა ავღნიშნო, რომ ეს ზომა არის, მკლავებზე მაქვს კარგად, ანუ არა მაქვს მოკლე, როგორც ფეხებზე მაქვს პრობლემა, რომ გრძელი შარვალი ელასტიკები თუ რაღაცა რთულია მოვძებნო, იგივენაირად არის მკლავებზე. მესამე, ალბათ ჩემი საყვარელი ორეული, სხვათა შორის ეს ახალია საერთოდ. ისეთი რაღაცნაირი მატერიალისგან არის გაკეთებული, რომ აი ზაფხულისთვის იდეალური ორეულია. საერთოდ არ გრძნობ მაგას არც ტანზე და საერთოდ არ გრცხებო მაგაში. სხვათა შორის გოგოებო, ეხლა დარბაზში ყველგან არის სარკეები, სულ ვუყურებთ სარკეებში. და მნიშვნელოვანია შეარჩიოთ კარგი ხარისხიანი და სწორად შერჩეული სპორტული ტანსაცმელი, რაშიც ივარჯიშებთ, იმიტომ რომ სარკეში როცა უყურებთ, ტანსაცმელს შეუძლია ზუსტად ხაზი გაუსვას თქვენ ფორმებს და უფრო კარგ მოტივაციას მიიღებთ ვარჯიშის დროს. მეხუთე არის აი ეგეთი მწვანე კოსტიუმი თავისი ლიფით და ელასტიკით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რამდენად მაღალწელიანია, რამდენად კომფორტულია ვარჯიშის დროს, ეგეთი რო არის და რა თქმა უნდა სიგრძე რო გრძელი არის. და მეექვსე, ჩემი საყვარელი აუთფიტი არის აი ეს ორეული შავი შორტები და შავი ზედა. ოღონდ ლიფია თუ ტოპი, მაგას ვერ გეტყვით ზუსტად. და ბოლოს გაჩვენებთ ზედას, რომელიც მაგ შორტებს უხდება ძალიან, მაგრამ ნებისმიერი ხლა ელასტიკსაც მოუხდება, მაგრამ მაგ შორტებთან ერთად ვიეცმე ყველაზე ხშირად. აი ეგეთი ზედა არის, მუქი ლურჯ ფერის არის. ამ ზედაში ყველაზე მეტად მიყვარს აი ეს ჭრილი დეკოლტე, რაღაცნაირად იდეალურია, არ გრცხელა და ყველანაირად გრილად ხარ თან და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, საიდან ვიძერ ამ ყველაფერს. ეს არის Gymshark ბრენდის ტანსაცმელი, მე ვიძერ პირდაპირ საიტიდან, ნებისმიერ გადათმენ კომპანიას გამოიყენებთ იმისთვის, რომ ჩამოვიდეს საბოლოოდ საქართველოში. ძალიან მალე სხვათა შორის ჩამოდის, ძალიან მისაღები ფასები აქვთ, ხშირად ძალიან კარგი ფასდაკლებებიც აქვთ. მოკლედ აღწერაში დავწერ საიტს, საიდანაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ Gymshark-ის ტანსაცმელი, თქვენ კი დამიწერეთ რომელი ლუქი ყველაზე მეტად მოგეწონათ.